გრიგოლ გულბანის მემორიალურ ტურნირზე გამარჯვებულები საინტერესო დაძაბულ ბრძოლაში გამოვლიდნენ. ცნობილი ქართველი ალპინისტის ხსონისადმი მიძღვნილი შეჯიბრება ხელოვნურ კლდეზე რთულ ცოცვაში ჩატარდა. ასპარეზობაზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონების საუკეთესო მეკლდეურები მონაწილეობდნენ. უგადაბრუნდა შუმავაჟებს შორის გამართული პირველობა ურთულეს ბრძოლაში მოიგო. საქართველოს არაერთგზის ჩემპიონმა ოქროს მედალი დამატებით ფინალურ ასპარეზზე გაინახა. ძალიან საინტერესო შეჯიბრი იყო. მოწინააღმდეგებიც თავის საუკეთესო ფორმაში იყვნენ. დაძაბული იყო ბრძოლა და მე ვთვლი რომ გამიჭირდა მოემპოვებინა გამარჯვება. საინტერესო და დაძაბული გამოდგა პირველობისთვის ბრძოლა გოგონებს შორისაც, თუმცა ჩემპიონობა აშკარა უპირატესობით არავის დაუთმო თამარ მელაძემ. ჩემთვის ნამდვილად ძალიან დიდი პატივი არის მსგავს მემორიალებში მონაწილეობა. ბრავი, ძალიან სასიამოვნო სიტუაცია იყო და კმაყოფილი ვარ შედეგებით. გამარჯვებულები გრიგოლ გულბანის მემორიალური თასითა და სხვა პრიზებით დაჯილდოვდნენ. საპრიზო სამეულების გარდა ტურნირზე ყველაზე ახალგაზრდა და ხანდაზმული მონაწილეებიც გამოვლინეს. წარმატებული მეკდეურებისთვის პრიზები ტურისტულმა კომპანიამ გუთრევებმა დააწესა. ჩვენ ყოველთვის მხარს დაუდგებით და უკეთესია ამის პოპულარიზაციისთვის და განვითარებისთვის, ასევე კურორტების აღმოჩენისთვის ახალი და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს სპორტი მეკლდეურობა უფრო მეტად განვითარებული და პოპულარული გახდეს ახალგაზრდა თაობაში. სპორტის სამინისტროს დარბაზში არსებულ ხელოვნურ კლდეზე გამართულმა შეჯიბრებამ დიდი ინტერესი გამოიწვია. ტურნირი მონაწილეთა მაღალი მომზადების დონითა და მაღალ ორგანიზებულობით გამოირჩა. ერთი სარეიტინგო შეჯიბრიც მოემატა სპორტის ამ სახეობას. საკმაოდ კარგი ბავშვები არიან, უკვე წამოიზარდნენ და ესეთი შეჯიბრებები საჭიროა მაგათთვის, რაც უფრო მეტი იქნება, უკეთესია. აღსანიშნავია ეს გარემოება, რომ პირველად ტარდება ეს ტურნირი, თუმცა მას მიეცემა სისტემატური ხასიათი და მომდენო კალენდარულ წლებში აისახება როგორც ერთ-ერთი პრესტიჟული და საკმაოდ მაღალი რანგის ტურნირი. ბატონი გრიგოლის 8 წლი ამ სახეობაში იმდენად დიდია, მე ფიქრობ ამ ტურნირმა უნდა შეიძლება საერთაშორისო ხარდაჭერა. მე მხარს უჭერ ყოველთვის ამ სახეობას, ვინაიდან ეს მიმართულია ეს სახეობა არა მარტო ზოგადად ამ სპორტის განვითარებისათვის, იმ გეოგრაფიული მდებარეობის, რომელიც ჩვენ ქვეყანას საბჭოთა კავშირის სპორტის ოსტატი და არაერთგზის საკავშირო პირველობის გამარჯვებულის გრიგოლ გულბანის ხელმძღვანელობით სარეკორდო დროში არის განხორციელებული რამდენიმე ურთულესი ტრავერსი. მის ხელში ასევე არაერთი გამოჩენილი მთასველი აღიზარდა. გრიშა გულბანი ძალიან ცნობილი, კარგი მთამსვლელი იყო, თავისი თაობისთვის ძალიან ძლიერი მთამსვლელი იყო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ ერთი ახალგაზრდებისთვის, ასე ვთქვათ, ძველი თაობების გახსენება და მე ახალგაზრდებისთვის ყველა ასეთი შეჯიბრი ძალიან მნიშვნელოვანია, მითუმეტეს რთულწოცვაში. ძალიან გამიხარდა, რომ დღეს საქართველოს ყავს ახალგაზრდა თაობა, რომლებიც ასე შემართებით, ასე მონდომებით ილწვიან სპორტული შედეგების განჯასაღებისათვის, ალპინიზმის მეკლდეურობის განვითარებისათვის. ქართველი მეკლდეურები მომდენო შეჯიბრებას ყაზბეგში გამართავენ, სადაც ივნისის თვეში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი შედგება.